არის, შენ ჩემი შეყვარებული ხარო. მერე? და მე როდის, რამდენი წლის რო იყავი? ეხლა დიდი რო ვარ დავშორდი. დაშორება რა არის? რას ნიშნავს? არაფერი არ იცი მანანა. ზუსტ ზუსტ ადამიანს რომ მოეშვები და რო აღარ ახარ მაგასთან ერთად. ანუ აღარ ახარ შეყვარებული? არა. და გადაგიარა უკვე? არა, მე გადაუარე. დავშორდი, იმიტომ რომ ყველას ეჩხუბებოდა და ესეთი ჩხუბი, ვისაც ეჩხუბება, მოჩხუბერი შეყვარებული როგორ დამჭირდებოდა, რო გავეშდები. როცა არ მეჩხუბებდა, როცა ნაზია, ალისა, შენ ჩემი შეყვარებული ხარ. ცოტაზე მაინც არის. კიდე? ხო, ცოტაზე. იმიტომ რომ გააჩნია როგორ მოიქცევა. თუ ცოტათი ცუდად მოიქცევა, დავშორდები კიდევ.